მასწავლებლის დამატებითი საქმიანობა, რეცენზირებული პროფესიული ლიტერატურის შექმნა. Ეს აქტივობა გულისხმობს პროფესიული ლიტერატურის შექმნას, რომელიც ხელს შეუწყობს სასკოლო განათლების სისტემის განვითარებას და დაეხმარება დანარჩენ მასწავლებლებს პროფესიულ განვითარებაში. სქემის ფარგლებში რეცენზირებულ პროფესიულ ლიტერატურად ითვლება შემდეგი ტიპის ბეჭდური და ელექტრონული სახით გამოქვეყნებული მასალა. ესენია: პირველი, სასწავლო მეთოდური ან საინფორმაციო სტატია, ზოგად პედაგოგიკაში, საგნის შესაბამის სამეცნიერო დარგში ან საგნის სწავლების მეთოდიკაში. მეორე, ეს არის დამხმარი მეთოდული ლიტერატურა, მათ შორისაა სამეცნიერო ნაშრომი ზოგად პედაგოგიკაში ან საგნის სწავლების მეთოდიკაში, მეთოდური სახელმძღვანელო პედაგოგებისთვის ან სკოლის ადმინისტრაციისთვის, მოსწავლის დამხმარე სახელმძღვანელო, ასევე სასკოლო ანთოლოგია. მოცემულ შემთხვევაში შეიძლება იყოს სასწავლო პროცესის ხელშემწყობი რესურსი, რომელიც განკუთვნილია როგორც მოსწავლეებისთვის, ისე მასწავლებლებისთვის. ასევე ტესტები, სავარჯიშოების ან ამოცანების კრებული და სასკოლო ლექსიკონი. რეცენზირებულ პროფესიულ ლიტერატურაში ასევე მოიაზრება გრიფმინიჭებული სასკოლო სახელმძღვანელოებიც. განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო გრიფს ანიჭებს სახელმძღვანელოების სერიას საფეხურების მიხედვით. ესენია: პირველი, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე, ხოლო მომავალში მეშვიდე, მეცხრე და მეათე, მეთორმეტე კლასებისთვის შექმნილ სახელმძღვანელოებს მიენიჭება გრიფი. თითოეული გრიფმინიჭებული სერიის შექმნისთვის მასწავლებელს მიენიჭება 4 კრედიტ ქულა. ვინაიდან სასკოლო სახელმძღვანელოების ხარისხის შეფასებას უზრუნველყოფს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო, მათი შექმნისთვის ყველა თანაავტორი მასწავლებელი კრედიტ ქულას მოიპოვებს მხოლოდ მტკიცებულების წარდგენის საფუძველზე. ეს მტკიცებულება შეიძლება იყოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს შესაბამისი უწყების მიერ გაცემული ბრძანება, ან საკმარისია ამ ბრძანების ელექტრონული მისამართის მითითება. რაც შეეხება სტატიისა და მეთოდური ლიტერატურის შეფასებას, ამ შემთხვევაში უპირველესი მოთხოვნა არის ის, რომ ორივე მათგანი გამოქვეყნებული უნდა იყოს აკადემიური სამეცნიერო კვლევითი ან სასწავლო დაწესებულების მიერ. ასევე შესაძლებელია სხვა სახელმწიფო ან ადგილობრივი ან საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ. ასევე შესაძლებელია მეთოდური ლიტერატურა გამოქვეყნებული იყოს რომელიმე გამომცემლობის მიერ, მაგრამ აუცილებელი მოთხოვნაა, რომ ამ გამომცემლობას ყავდეს კომპეტენტური სარედაქციო კოლეგია, იგივე სარედაქციო საბჭო ან რედკოლეგია, რომელიც უზრუნველყოფს მასალის ხარისხის კონტროლს. საინტერესოა თანაავტორობის საკითხი. ის თუ თითოეული ასეთი რესურსის შექმნისთვის რამდენ მასწავლებელს შეიძლება მიენიჭოს კრედიტ ქულები. სამეცნიერო ან კვლევაზე დაფუძნებული სტატიის დაწერისთვის შესაძლებელია 3 თანაავტორს მიენიჭოს კრედიტ ქულა, ხოლო საინფორმაციო სტატიის დაწერისთვის მხოლოდ 1 ავტორს მიენიჭება შესაბამისი კრედიტ ქულა. მეთოდური ლიტერატურის შექმნისთვის 2 კრედიტ ქულის მოპოვება შეუძლია 3 თანაავტორს. დადებითად შეფასების შემთხვევაში მასწავლებელს მიენიჭება 1 კრედიტ ქულა სტატიის შექმნისთვის, 2 კრედიტ ქულა მეთოდური ლიტერატურის შექმნისთვის, ხოლო 4 კრედიტ ქულა გრიფმინიჭებული სასკოლო სახელმძღვანელოს შექმნისთვის. პროფესიული ლიტერატურის შექმნა, როგორც მასწავლებლის დამატებითი აქტივობა, გათვალისწინებულია უფროსის და წამყვანის სტატუსის მქონე მასწავლებლებისთვის. რაც შეეხება სტატიის შეფასებას, მასწავლებელი ფასდება შემდეგი დოკუმენტაციის წარდგენის საფუძველზე. ბეჭდურის სახით გამოქვეყნებული სტატიის შემთხვევაში მასწავლებელმა საკუთარ პროფესიულ საქაღალდეში უნდა ატვირთოს სტატიის დასკანერებული გვერდები, რომლებიც იძლევა ინფორმაციას გამომცემლობის შესახებ, ადასტურებს მის ავტორობას და აჩვენებს გამოყენებულ ლიტერატურას. ხოლო ელექტრონული სახით გამოქვეყნებული სტატიის შემთხვევაში საკმარისია ელექტრონული ჟურნალის ან პერიოდული გამოცემის ან გამომქვეყნებელი ორგანიზაციის ვებგვერდის მისამართის მითითება. გასათვალისწინებელია, რომ მასწავლებელი არ შეფასდება, თუ ის თავის პროფესიულ საქაღალდეში არ ატვირთავს შესაბამის დოკუმენტაციას.
მასწავლებელი ფასდება ხუთი კრიტერიუმის მიხედვით, რომელთაგან პირველი, როგორც ხედავთ, გაყოფილია ორ ნაწილად, 1A და 1B კრიტერიუმებად. 1A კრიტერიუმი გამოიყენება ბეჭდური სახით გამოქვეყნებული სტატიის შესაფასებლად, ხოლო 1B კრიტერიუმი ელექტრონული ფორმით გამოქვეყნებული სტატიის შესაფასებლად. Titoli kriteriumis gastrui vicereba ertian nuli kula imis mihedvit akmaqopileps tu ara mastavlelis mier tsarmodgenili mtkitsebulebebi mocebuli kriteriumis motkhovnebs. Statia fasteba shemdegi ziritadi mimartulebebit. Ის თუ სად არის ის გამოქვეყნებული, რამდენად შეესაბამება და აკმაყოფილებს ეს სტატია განსაზღვრულ მიზანს, ან უწყობს თუ არა ხელს მისი კოლეგების პროფესიულ განვითარებას, ასევე აქტუალურია თუ არა მასში განხილული საკითხები და შეესაბამება თუ არა ისინი თანამედროვე სკოლის სპეციფიკას და არსებულ სასწავლო თემატიკას. რა თქმა უნდა, ფასდება თავად მასალის შინაარსი, ანუ რამდენად კვალიფიციური და ლოგიკური ავტორის მსჯელობა. Არის თუ არა მისი არგუმენტები გამყარებული სანდო მტკიცებულებებით, ასევე სანდო არის თუ არა მითითებული ლიტერატურა, რომელსაც ის ეყრდნობა. მნიშვნელოვანია ისიც, რომ შესაფასებლად წარმოდგენილი სტატია არ წარმოადგენდეს რაიმე სამეცნიერო მიგნების აღმოჩენის ან სასწავლო მეთოდის მხოლოდ მოკლე აღწერას ყოველგვარი ანალიზისა და დასკვნების გამოტანის გარეშე. Იმის მიხედვით, თუ რა სახის სტატიას აფასებს შეფასების ჯგუფი, სამეცნიერო ან კვლევაზე დაფუძნებულს, რომელსაც შეიძლება 1, 2 ან 3 ავტორი ყავდეს, თუ საინფორმაციო, რომელსაც შეიძლება მხოლოდ 1 ავტორი ყავდეს, სკოლის შეფასების ჯგუფი აფასებს 1 კონსოლიდირებულ შეფასების სქემას, რომლის საფუძველზეც სტატიის დადებითად შეფასების შემთხვევაში ავტორს ან ყველათან ავტორს მიენიჭება თითო კრედიტ ქულა. სტატია დადებითად შეფასებულად ჩაითვლება, თუ ის დააგროვებს ქულათა მაქსიმალურ რაოდენობას, ანუ 5 ქულას. Ახლა მეთოდური ლიტერატურის შეფასების შესახებ. დამხმარე მეთოდური ლიტერატურა სტატიის მსგავსად შესაძლებელია გამოქვეყნებული იყოს, როგორც ბეჭდური, ისე ელექტრონული სახით. Მისი შეფასება ასევე ხდება მასწავლებლის მიერ წარდგენილი მტკიცებულებების საფუძველზე. ეს მტკიცებულებებია: გამოცემის თავფურცელი და შიდა გვერდის დასკანერებული ასლები. სადაც მითითებულია გამოცემის სათაური, გამომცემლობა, წელი გამოცემის, ავტორი ან ავტორების გვარები, სარედაქციო ჯგუფი, ISBN-ი, ასევე მინიმუმ 2 რეცენზია. რეცენზენტები უნდა იყვნენ მოქმედი მასწავლებელი და შესაბამისი დარგის ან განათლების მეცნიერების აკადემიური სფეროს წარმომადგენელი. ხოლო ელექტრონული სახით გამოქვეყნებული მეთოდური ლიტერატურის შემთხვევაში საჭიროა ელექტრონული გამოცემის და ან შესაბამისი ორგანიზაციის ვებგვერდის მითითება. მეთოდური ლიტერატურის შექმნისთვის მასწავლებელი ფასდება 5 კრიტერიუმის საფუძველზე. Statiis shepasebis skemis mzgavsat pirveli kriteriumi akats gaqopilia or natilat 1A da 1B kriteriumebat 1A kriteriumi rogorts statiis shemtkhovashi gamoiqeneba bechturis khit gamokveqnebuli masalis shesapaseblat kholo 1B kriteriumi elektronuli formit gamokveqnebuli metoduri literaturis shesapaseblat Titouli kriteriumis gastrev akats itsereba 1 an 0 kula imis mikhedvit akmaqopilebs tu ara masteblis mier tarmodgenili mtkitsebulebebi mochemuli kriteriumis motkhovnebs. Shepasebis skemis mikhedvit metoduri literatura fasteba shemdegi ziritadi mimartulebebit. Anu imis mikhedvit tu ras sakhis organizatsiis an gamomtsemlobis mier aris is gamokvernebuli. ახლავს თუ არა მას შესაბამისი დარგის სპეციალისტი და მოქმედი მასწავლებლის რეცენზიები.
რამდენად აკმაყოფილებს ლიტერატურა განსაზღვრულ მიზანს, ანუ სწავლასწავლების მეთოდიკაში, სიახლეების, ახალი მიდგომების გაცნობას კოლეგებისთვის, რამდენად უწყობს ხელს, აქტუალურია თუ არა მასში განხილული საკითხები და შეესაბამება თუ არა ისინი არსებულ სასწავლო თემატიკას. Და რა თქმა უნდა, ფასდება თავად მასალის ხარისხი შინაარსობრივი თვალსაზრისით, ანუ რამდენად ზუსტია ინფორმაცია, რამდენად სანდოა მითითებული წყაროები, ასევე ფასდება ავტორის მსჯელობის ლოგიკურობა, მის მიერ მოყვანილი არგუმენტების მტკიცებულებებისა და მაგალითების რელევანტურობა. ასევე კვლევის შედეგები და მათ საფუძველზე გამოტანილი დასკვნები. Მეთოდური ლიტერატურის შეფასების მაქსიმალური ქულა 5. მასწავლებელს მიენიჭება 2 კრედიტ ქულა, თუ კი ის დააკმაყოფილებს ზემოთ ჩამოთვლილ ყველა კრიტერიუმს. შეფასების ჯგუფის წევრები ავსებენ ერთიან კონსოლიდირებულ შეფასების სქემას, რომლის საფუძველზეც დადებითი შეფასების შემთხვევაში ყველა თანაავტორი მიიღებს 2-2 კრედიტ ქულას. Ისურვებ წარმატებას.